აღინიშნავს, რომ იატამ შევდადე. არ ვიცი, ნერვიულობა როგორ უნდა გააკონტროლო, მაგრამ ასე არ შეიძლება. ბოდიშს გიხდით, მაპატიეთ. მაგრამ ხომ გახსოვთ რას გეუბნებოდით? გითხარით ყველაფერს შეძლებთ მეთქი, თქვენ შეეჭვიც არ მეპარებოდა. ხო, როია მახსოვს. ხო, მართლა გუშინ ძალიან გამამხნევე, მადლობა. კარგი, ახლა უნდა ვიმუშაოთ. ახლავე დაგეგმე შეხვედრა ადვოკატებთან, ხოლ დილას ლაილაც მოვიდეს. მინდა დეტალებში განვიხილო ყველაფერი. შეცდომა არ უნდა იყოს. Pasta kiminle çalışacağız, nasıl bir yol izleyeceğiz filan bununla alakalı çok güzel detaylı bir sunum istiyorum. კარგი, ახლავე მივხედავ ყველაფერს ბატონო ოზან. ვნებდები ზეინო. მგონი ოზანი მართლა მომწონს. რამდენიც არ უნდა ვთქვა, რომ სულ ერთია ჩემთვის არ გამომდის. მაგრამ თვითონ უხეშად მექცევა. თითქოს ჩვენ შორის კედელია და ვერ ვანგრევ. რაც არ უნდა გავაკეთო, არ გამომდის. დაიკო. ჩემო ანგელოზო, მოდი ჩემთან. რა საყვარელი ხარ? როგორ ნერვიულობ? კარგი რა, ოზანს ხომ იცნობ? როცა ბრაზდება კონტროლს კარგავს, მაგრამ შენ ყველაფერი უნდა გააკეთო ამ კედლის დასანგრევად. ასე ფიქრობ? რა თქმა უნდა, ჩემო გოგო, ოზანს უყვარხარ. ადრე თუ გვიან სიყვარული გაიმარჯვებს, აი ნახავ. მართალი ხარ, თანაც ყველაფერს გულში რომ ვიკლავდი, რა მოხდა? არაფერი შეცვლილა, წავალ დაველაპარაკები. ვეტყვი ოზან, ჩვენ ერთი ოჯახი ვართ. შვილი გვყავს. მოდი ზღვრები მოვშალოთ, ერთად დავიძინოთ. ყველაფერი გამოვცადოთ, რაც აქამდე ვერ მოვახერხეთ მეთქი. ასე ვეტყვი. ხო, გოგო, ხო, უნდა უთხრა. ყველაფერი იმიტომ მოხდა, რომ არ ლაპარაკობდით. მიდი და დაიცალე. თან დანარჩენ ქალებს არ მინდა შევადარო. ისინი არაფერს წარმოადგენენ. დაველაპარაკები და შევრიგდებით. ამიერიდან თამაში აღარ მოგვიწევს. მე და ოზანი ნამდვილად წყვილი გავხდებით. Ozan'la gerçek bir çift olarak kalkacağız. აი ასე მშვენიერია. საღამოს ვახშამი დაახვედრე. რას მოამზადებ? რამე გემრიელს. ანუ ნამდვილი წყვილი არ ხართ. ქალბატონო ლეილა, გამარჯობა. საღამოს ბატონ ოზანს თქვენთან ვახშმობა უნდა, თავისუფალი ხართ? ძალიან კარგი, მშვენიერია. მაშინ დროს და ადგილს მესიჯად გამოგიგზავნით. კარგი, რა თქმა უნდა, დროებით. რა გავაკეთო ამ კაფეს რომ წავართმევ? მაღაზია ხომ არ გავხსნა? კორფალების მაღაზია. ყველაზე ძვირფას ნივთებს გავყიდი. კარგი იდეაა. ან არა. ჩემთვის ვამუშავებ. მათი უფროსი ვიქნები. უფროსი ზუმრუტ კორფალი. თვითონ ფუტკრებივით იმუშავებენ ჩემთვის. კარგია. რა ხდება, რატომ მოხვედი? ასე რატომ მიყურებ, ღარიბო? ზუმრუტ, დღეს კინოში ხომ არ წავიდეთ? კინოში? ხო, რამე ფილმს უყუროთ. გოგო, რა კინოში? ვერ ვიტან თეატრს და კინოს. მძულს ხელოვნება. რატომ მოხვედი, სიმართლე მითხარი. სიმართლეს გეუბნები. უბრალოდ ვფიქრობ, კარგი იდეა იქნება ერთმანეთს ხელი ჩავკიდოთ, კინოში წავიდეთ. რამეს ვუყუროთ და თან პოპკორნი ვჭამოთ. მენექშე გააფრინე? ასე არ შეიძლება. ერთად ყოფნა არ გამოგვდის, სულ ვჩხუბობთ. კარტი? კარტი? არა, არ მომწონს, სულ ვაგებ. მაშინ იცი რა ვქნათ? მუსიკალური შოუ რომ არის? პატარა ბიჭუნა გამოდის, ხომ გახსოვს? მოდი ერთად ვუყუროთ. Çıkaracağım çıkaracağım. Sen kesin hatırlarsın. Onu izleyelim beraber. Olmaz. არა, მგონია ვერ ხვდები რის გაკეთებას ცდილობ. გინდა რომ დამიახლოვდე და შენი უმაქნისი შვილი ჩემს გოგოს შეარიგო, არ გამოვა. ამიტომ წადი აქედან. ასეთ სიცივეში ამისთვის გაყინე ჩემნაირი ქალი. წადი. Hadi yürü git. რა ვქნა? როია, ქალბატონი პენარი სად არის? გასულია ქალბატონო ესრა, მე დაგეხმარებით. ოზანს საღამოს რამე გეგმები აქვს? არა. დღეს მალე თავისუფლდება. კარგი, მადლობა. ხო, მართლა არ უთხრე რომ მკითხე. სიურპრიზი მინდა გავუკეთო. კარგი. Belli ki önceden çok üzülmüş. O da normal olmaya karar vermiş. Romantik komedilere bayılırmış. Mutlu sonlarında hep ağlarmış. Tamam, biz de normal olalım. Herkes gibi yol alalım. El ele sarhoş olalım ama olaysız dağılmayalım. Çok şey bekleyemezmişim ben ondan. Normalliği benzersiz olduğundan. Gözlerinin içi güldüğünde, kışına dokunması heyecanından. Tamam, biz de normal olalım. Herkes gibi yol alalım. El ele sarhoş olalım ama olaysız dağılmayalım. რუია გავდივარ. ბატონო ოზან, ქალბატონ ლეილასთან შეხვედრა გაქვთ. რა შეხვედრა? დღეს საღამო დაგეგმე? დიახ, რომ მითხარით სასწრაფოაო? გითხარი ხვალ დილით მეთქი. ახლავე გადავდებ ბატონო ოზან. არა, ასე არ შეიძლება. ვერ გადავდებ. კარგი, რადგან დაგეგმე არა უშავს. შემდეგ ჯერზე კი ყურადღებით იყავი. დიახ, ვიქნები, ბოდიში. კარგი, რომელ რესტორანში ვხვდები? სანაპიროზე. ესრას დაურეკავ და ვეტყვი რომ დამოგვიანდება. მე დაურეკავ, არ იდარდოთ. აი ასე. ზეინო, ზუმრუდს გავართობ, დანარჩენი შენზეა. არ იდარდო დეიდა მენექშე, ყველაფერს მივხედავ, ეკოსაც დაურეკე, უკვე მოდის. კარგი, არ დააგვიანოს. ელიფი მოვიდა. გამარჯობა. კეთილი იყოს. ნახე ვინ მოვიდა. ძმიშვილო, შენც აქ ხარ? რა შვები? ბიძია არ არის. კარგია. უბრალოდ ძალიან უყვარს ბიძამისი და ამიტომ ახსენა. საყვარელო, არ გინდა ბებიასთან წავიდეთ? მოდი ჩემო სიცოცხლე, სათამაშო არ დაგრჩეს, წავიდეთ. დროებით საყვარელო. დროებით. მიდით თქვენ ილაპარაკეთ და გაერთეთ. ჩვენ წავიდეთ. Hadi o zaman. Hadi anneannem gel. ესეც ასე. ელიფ, როგორ ხარ, რა შვები? ცუდად ვარ ზეინო. არ ვიცი რა გავაკეთო. წუხვარ მეგობარო. ეკო მოდის. რა? ყვავილო? ელიფიც აქ არის? კითხულობ კიდეც? ვითომ არ იცოდი. არა, მართლა არ ვიცოდი, საიდან უნდა მცოდნოდა რომ აქ იქნებოდი. მართლა მე არაფერი ვიცოდი. ჩაგკეტა. ზეინო. ზეინო კარი გააღე. ზეინო გამიღე კარი, არ მინდა ამ კაცთან დარჩენა. არა, არ გავაღებ, ილაპარაკეთ. მიდი. კარგი, რადგან ძლევს მარტოები დავრჩეთ, მოდი მაშინ ვილაპარაკოთ. კარი მაინც ჩაკეტილია. თუ დამელაპარაკე, ჩემ მოყვავილო გვთ ხო? Arasında bir çiçeğim ne olur ya. არ მინდა ექრემ, არ მინდა შენი მოსმენა. Karıcığım. ცოლიკო. ჩუმად. მინდოდა მეკითხა ღვეზელი ხომ არ გინდა მეთქი. თან რომ გვიყურებს. ატლასი ბებიას სანახავად მოვიდა. ძალიან კარგი, ჩემთან არასდროს მოყავთ ხოლმე. კარგი, ნუ წუწუნებ, ხომ მოვედით. დავსხდეთ და გავერთოთ. მოდი, ჩემო შვილიშვილო. გაიხადე ეს რაღაც. მომიყევი როგორ ხარ? გინდა გარეთ გავიდეთ, წამოდი. რანაირი ქალი ხარ? შვილიშვილი მოვიდა შენს სანახავად და სად მიყავს? მთელი დღეა შენ გახსენებს. ბებიასთან მინდაო ამბობდა. მართლა? მოდი ჩემთან. მოგენატრა ბებია, ჩემო სიცოცხლე. შენს გამო მოვკვდები, ჩემო სიცოცხლე. ვინ უფრო მეტად გიყვარს? მითხარი, აბა? დედა. ბავშვი არ იცის. შენ არ იდარდო. ტვინს მალე გამოგირეცხავ. ჩემო პატარა ლომო. ჩემო მომავალო დირექტორო. სად იყურები? არსად. უბრალოდ გავიხედე. სად გაიხედე? არსად უბრალოდ გავიხედე. ვინმე ხომ არ მოდის მეთქი? Dışarı tente açık ondan şey yaptım. პატარა მომავალო დირექტორო. ეს თუ მე? ეს. ამასაც მოვაგვარებ. ნახე. შეხედე, ხედა? ასეთი კი არა აქვს ბებია შენს. Ozan nerede? ოზან, სად ხარ? Efendim? გისმენ როია. გამარჯობა ქალბატონო ესრა. გამარჯობა. იმიტომ გირეკავთ, რომ მითხარით ბატონ ოზანს სიურპრიზს ვუკეთებდით. სამწუხაროდ საქმე გამოუჩნდა და გვიან მოვა. დამავალა გამეფრთხილებინეთ. Allah Allah. რა Ne işi საქმე? çıktı ki Ozan'ın? არაფერი. ალბათ რამე საქმეზე. მე ასე ვფიქრობ. Yani ben öyle düşündüm. Rüya Ozan'ın როია ne რა işi საქმე çıktı? ჰქონდა ოზანს, Söyler misin? მითხარი? Şey... Leyla ქალბატონ ლეილასთან ერთად წავიდა სავახშმოდ. Anladım. გასაგებია. Sağ ol haber მადლობა რომ verdiğin için. İyi მითხარი. akşamlar. ნახვამდის. Ne demek? რას ამბობთ, Rica არაფრის. ederim. ესეც ასე. მორჩა, პირველი ჩხუბიც გამოვიწვიე. Engellemiş bulunuyorum. ასეთი დარწმუნებული რატომ ხარ? ესრას ხმა რომ მოგესმინა, მიხვდებოდი. შენ რა ქენი, მოაგვარე პრობლემა? შენი ბაიკი სად არის? გავყიდე. მაგრამ ფული მაინც არ მყოფნის. აღარ ვიცი რა გავყიდო როია. ეს ხალხი არ ხუმრობს. Bunların şakası yok. როია. როია უნდა დამეხმარო. რა გავაკეთო ბარიშ? შენ შეგიძლია დახმარება. როგორ? ოზანის სახლში ხომ იყავი? ერთხელ უკვე იყავი. თუ შეძლებ გასაღების აღებას შევალ და რამდენიმე ნივთს ავიღებ. ბარიშ! გაგიჟდი? ასეთ რამეს არ გავაკეთებ. რა? მოიცადე, მოიცადე. რას ნიშნავს არ გააკეთებ? რა გავიწყდა შენს გამო რამდენი რამე გავაკეთე. მისმინე ისედაც სწორად მივდივარ და არ შემიძლია ჩემი გეგმა საფრთხის ქვეშ დავაყენო. დაივიწყე. რა სისულელეა? ამხელა რაღაცას პატარა თაგვის დაჭერა არ შეუძლია. იცი მე რა სწრაფად ვიჭერბებია შენს? აი ასე ვიჭერბებია შენს. Böyle, böyle tutuyorum. Pat diye tutuyorum anneanneni. Ay oğluşum. სად არის? ფანჯარასთან რას აკეთებ? მთელი დღეა რაღაცას უყურებ. რას უყურებ? რა მალე დაგისვრია ფარდები. ახლახანს არ გავრეცხე? მატყუებს. გამატარე. რას უყურებ? Çekil bakayım nereye bakıyorsun? Hani. ელიფი იქ რას აკეთებს? ჩემი შვილი შენს უსაქმო შვილთან რას აკეთებს? ეკო არ არის. როგორ გავს არა? მეც ეკო მეგონა თავიდან. გამიშვი. არა, არ გაგიშვებ. ჩემი შვილი მძევლად აიყვანეთ და მე აქ მაკავებთ. გამიშვი. ეკო და ელიფი შერიგდებიან. არ შერიგდებიან. ერტენებთან არანაირი ურთიერთობა არ მინდა. გამიშვი. არ გაგიშვებ. გამიშვი. ბავშვი გვიყურებს, გეყოფა. გამიშვი. ასე ვთამაშობთ. დაჭერობანას ვთამაშობთ მე და ბებია. Oynuyoruz biz. ჩემო ყვავილო, შენ სიჩუმეს ყველაფერი მირჩევნია. შენ ხომ იცი მე როგორ მიყვარხარ? კარგი, ვიცი რომ შეცდომებს ვუშვებ, მაგრამ ასეთ რომეს არასდროს ვიკადრებდი. გეფიცები. როგორ შეიძლება ცოლს ვუღალატო? შენ რამის მართლა გჯერა? ღვთის გულისათვის. ამისთვის უამრავი ენერგიაა საჭირო. ინტრიგანი ადამიანი უნდა იყო. მე ასეთი ვარ? ჩემს სისტემაში ასეთი რამ არ ზის. ვერ გიღალატებ. ანუ ყოფილა, ანუ ღალატიც შეგძლებია. ერთი იდეა მაქვს. მოდი ასე მოვიქცეთ. შევრიგდეთ და შენ მაინც მეჩხუბე ხოლმე. არ შეიძლება? არ შეიძლება ეკო. შანსი უკვე მოგეცი. ჯობდა მაშინვე გამეგდე სახლიდან. ასე მაინც დავიზღვევდი თავს მეორე ღალატისგან. არ მიღალატია. ასეთი რამ არ გამიკეთებია. არ მჯერა. ყველას ჯერა. ყველა მიცის როგორ მიყვარხარ შენს გარდა. მხოლოდ შენ არ გჯერა ჩემი არა? ანუ ასე არ მიცნობ? Bu kadar mı tanıdın sen beni ya? ანუ ვერ გაგიცანი. ჩვენ შეიძლება ვიჩქარეთ დაქორწინება. ვიჩქარეთ? ვიჩქარეთ. ცი მე 5 წელია ვცდილობ შენი გული მოვიგო. შენ არაფერი გაგიკეთებია. კარგი. კი ბატონო. რადგან ასე ფიქრობ, მაშინ მე სათქმელი აღარაფერი აღარ მაქვს. შენი გადასაწყვეტია. ზეინებ კარი გააღე. არ გავაღებ. ზეინო კარი გამიღე. ჯერ დაილაპარაკეთ, შერიგდეთ და გავაღებ. კარი გააღე მეთქი. ჯერ დაილაპარაკეთ. გეყოფა რა, გააღე კარი. კარგი, შვილო მოვედი. გასაღები მომეცი სწრაფად. მომეცი მეთქი. იცოდე თმით გითრევ და სათითაოდ გაგაცლი მაგ ხუჭუჭებს. გამომართვი, რას აკეთებ? მენექ შე რა ვქნა, თმები ჩემი წითელი ხაზია. ბავშვთან წადი, სახლში მარტოა. ჩემო სიცოცხლე როგორ ხარ? ამ ხალხმა მძევლად დაგიყვანა, არა? რა მოხდა, კარგად ხარ? არა. კიდევ კარგი. მეგონა იტყო და კარგად ვარო. რას აკეთებ? ეს ჩემია. ეს ჩემი შვილიშვილის. რას აკეთებ? ატლასი დღეს ჩემთან რჩება. არა. ეს რამ მე დამიტოვა. ჩემი შვილიშვილი ჩემთან დარჩება. სულ შენი არ არის? არ შეიძლება, არ გამოვა. ატლასი მე, ეკო შენ, მორჩა. ღმერთო, შენ მიშველე. გამარჯობა. ძალიან დავეღალე, მაგრამ ნაყოფიერი დღე იყო. Öyle oldu gerçekten. ხო, ნამდვილად. ატლასს ძინავს. Yok. არა, დედასთან არის. Haberim yok. არ ვიცოდი, არ გითქვამს. Yani özlemiş მოთხოვეს და წაუყვანე. İyi. კარგი. Esra sen ესრა რა გჭირს? İyiyim. არაფერი, კარგად ვარ. Yani ცუდ ხასიათზე მეჩვენები. Baksana. უარცხნილობაც გაგიკეთებია, სადმე მიდიოდი? Bir şey mi oldu? მოხდა რამე? Ozan ben ოზან, შენ სიტყვებზე ვიფიქრე. Yani ჩვენს ქორწინებაზე. falan. Biz zaten her ყველაფერი არასწორად დავიწყეთ. Bizim ჩვენი ქორწინებას ისულელე იყო. რას ველოდებოდით? Niye canım? რატომ გინდა რომ გული მადგინო ესრა? Esra bak. ესრა მისმინე, ყოველთვის ასე იქცევი. როცა ცუდად ხარ და რაღაც გეწყინა, თქვი რა მოხდა? Ne oluyor? მითხარი, Bir şey mi oldu? Söyle. რაღაც მოხდა. Ozan ben senin niye canını ოზან, რატომ უნდა მინდოდეს შენი გულის ტკენა? Aklım başıma უბრალოდ გონს მოვედი. ესრა, ოზან, გეყოფა, ასე რატომ იქცევი? Neyi yapıyor? როგორ იქცევი ესრა? რას ვაკეთებ? ატლასი სახლში არ არის, ვალდებული არ ხარ, კარგად მომექცე, მორჩა. Gözlerim uzaklara gider. Ne kadar yakınmışsın meğer. Yaz güneşi gibi hep göktesin ama akşamında bulutlar çöker. Kalbimi döver. Bu ayrılık acısı nereye kadar? Beni geçmişime bırakıp yine kaçma. Bu kayıp şehir sensiz beni yutar. Sözlerin aklımda hep döner. Ne kadar haklıymışsın meğer. Hüzünlerden bozulmuş kocaman bir sorun. Dediğin gibi bu hayat belki de bir oyun. Hepimizden yorgun. Beni geçmişime bırakıp yine kaçma. Bu kayıp şehir sensiz beni yutar. Bu kayıp şehir sensiz beni yutar. Evet. ესეც ესე. Buyurun. ინებეთ ბატონო ატალას. Kahvaltınız hazır. საუზმე მზად არის. Bana bak. kimse არაფერი დატოვა, კარგი? Tamam. დედიკო. შვილო, მოხვედი? საიდან გაჩნდი, ვინ მოგიყვანა? პარტნიორმა. ძალიან კარგი ჩემო სიცოცხლე. დილას დამირაკა სახლში უნდოდა და წამოვიყვანე. კარგია. მეც მომენატრა, ჩემი ბიჭი. დედა, სიურპრიზი გაგიკეთე. დედიკო, შენ მომიმზადე? მადლი შენს ხელებს. მოიცადე, ერთად არ გავაკეთეთ? ჩვენ რა პარტნიორები არ ვართ, ერთად გავშალეთ. ატლას ძვირფასო, დედიკოს რაღაც სჭირს, მაგრამ ჯერ არ ვიცი. ალბათ ერთი-ორი წელი გაჩუმდება და მერე მეტყვის როგორც იქნება. რა სასაცილო ხარ ოზან, როგორც ხედავ, კარგ ხასიათზე ხარ. ხო, რამე პრობლემაა ეს რა? არა ძვირფასო, რა პრობლემა უნდა იყოს? კარგი. მოკლედ ამ დილით ელიფს ველაპარაკე. ექრემთან ისევ ნაჩხუბარია. მე მგონი სიტუაცია ძალიან სერიოზულია. Ciddi anlayacağın. მინდოდა ელიფთან ლაპარაკი, მაგრამ ვერ მოვახერხე. ჩემი ძმაც აღარაფერს ამბობს. მე მგონი ეს გენებში გაქვთ. და დანაშაულება თქვენი გენეტიკაა. კარგი, მე ელიფს დაველაპარაკები. შენ შეგიძლია ეკო ნახო. Bir olaya el atalım. Olur. კარგი. ზეთისხილი მომაწოდე. Baban nerede? მამა შენი სად არის? ჰალე გიტი. გავიდა. Sen işe სამსახურში არ წახვალ? არა, დავეთხოვე. Niye izniymiş რას ნიშნავს დაეთხოვე? Depresyon izni anne. არ წავალ, დედა, დეპრესიაში არ ვერ ხედავ, შესაბერისად მაცვია, ჩემეშვი. Allah aşkına ya. Öf! Bitmedi რით ვერ derdiniz. დაასრულეთ თქვენი პრობლემები და დეპრესიები? აღარ შემიძლია უკვე. დამღალეთ. დილა მშვიდობისა, ღარიბებო. გამარჯობა. Merhabalar. გამარჯობა, მე ქალბატონი ელიფის ადვოკატი ვარ განქორწინების საქმეში. ერთი წუთით, რა თქვი? E tamam işte ნუ ართულებთ, გეყოფათ. დაშორდით ერთმანეთს და მორჩა. ჩვენ თქვენგან ამ კაფის გარდა არაფერი გვინდა, მორჩა. სახლი თქვენი იყოს, ისედაც პატარაა და არ მინდა. განქორწინება? ამ დილა ადრე ან რას ბოდავ? რას ბოდავ? ჩემი ახალგაზრდა ყვავილი დააჭკნეთ. მის მორალურ ზიანზე არაფერს ვამბობ. თქვენ გაანადგურეთ ჩემი შვილი, მაგრამ მე, როგორც კარგი ადამიანი, მხოლოდ კაფეს დავჯერდები. სულ გაგიჟდი? რატომ? წარმოიდგინე რა კარგი იქნება. შენი უფროსი გავხდები. ძლივს გეყოლებათ ადამიანი, რომელიც ფულში ერკვევა. განა ეს ცუდია? ტვინი მიმუშავებს და ბიზნესს გავაფართოვებ. შენ ღარიბი ხარ, არაფერი იცი. გადი, სად? გადი ჩემი კაფედან. არა, მოკლა მეთქი, ბოლოს მართლა შემომაკვდები. არა, ადვოკატთან ერთად ვარ. გადი აქედან. რას აკეთებ? შეშლილი. გადი მეთქი, წადი ჩემი კაფედან. რას აკეთებ, გაუზრდელო? ის ოქრო დამიბრუნე ქორწილში რომ მოგეცი. რომელი ოქრო? არაფერი მომიცია ხო? მაგრამ ჩემმა ნათესავებმა და შვილმა ხომ მოგცეს? ყველაფერს წაგართმევთ. გადავიფიქრე, სახლსაც წაგართმევთ. სახლიც მინდა. სახლი გინდა არა? სახლი? დიახ. სახლს წამართმევ არა? მოდი აქ. მოდი. დედა. დედა. განქორწინება გინდა რა? ოჩახ, ოჩახ. ბრავო. არა, ეკო. ბატონო ოზან, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის რუია, რა ქენი მოამზადე ყველაფერი. რა თქმა უნდა, ყველაფერი მზად არის. როგორ ჩაიარა გუშინდელმა შეხვედრამ? ნორმალურად რუია. ძალიან კარგი. Çok güzel. რუია, გუშინ ესრა ხომ არ გინახავს? დიახ, ვნახე. მოხდა რამე? არა, უბრალოდ ცოტა ცუდ ხასიათზეა და ვიფიქრე, კომპანიაში რამე ხომ არ მოხდა მეთქი. Yani არ ვიცი. benim bildiğim olmadı. Anladım. კარგი, დავიწყე. Burası mı? ეს არის? Evet. დიახ. Şu. Rüya bunlar ne? ასე არ კეთდება. Nasıl yani? რა? Böyle hazırlanmaz. ასე არ კეთდება. Sen bir ადრე önceki რას აკეთებდი? olarak? Yardımcıydım. დამხმარე ვიყავი. Yani proje პროექტების koordინატორის დამხმარე. Şimdi sen git წადი და მუსას დაელაპარაკე. ყველაფერს აგიხსნის. კარგი? Tamam. Tamam. კარგი, Ozan Bey, კარგი ben ბატონო hemen ოზან, ახლავე ვისწავლი ყველაფერს ბოდიში. Tamam Rüya. არა უშავს. შეგიძლია გახვიდე. Efendim. გისმენ ბარიშ. რუია. გუშინ ის ტიპები სახლში დამადგნენ. დედაჩემი კი ნაღამ გაგიჟდა, არ ხუმრობენ. უნდა დამეხმარო. არა მეთქი. ჩემი გეგმით ვერ გავრისკავ. სხვა გზა იპოვე. სხვა გზა არ მაქვს რუია. სუფთა საქმეა. შენ უბრალოდ გაარკვიე სახლში როდის არ იქნებიან. მე შევალ და ყველაფერს მომაგვარებ. კარგი? უნდა დამეხმარო, სხვა გზა არ მაქვს. მომკლავენ. აზვიადებ ბარიშ. ვერ ხვდები არა? სერიოზული სიტუაცია რომ არის. არ შეიძლება, არ გამოვა. არ გამოვა რა? კარგი. მაშინ აღარც მე აღარ დაგეხმარები. და ოზანს ჩვენს პატარა საიდუმლოსაც გავუმხელ. აბა რა ვქნა? ბარიშ, რას ამბობ? აქამდე უანგაროდ გეხმარებოდი. ახლა უკვე შენი ჯერია, ხომ გესმის? შენს ზარს დაველოდები და მორჩა. არა ზეინო, კარგია ასე რომ მოხდა. რატომ უნდა ვინერვიულო? შენ მანერვიულებ, წავედი. ვახშამი მოამზადე, მაგრამ რა შეიცვალა? მორჩა, დავჭკვიანდი, ოზანის თემა დახურულია. თანაც სამუდამოდ. ყველაფერი დასრულდა, რაც უნდა ის გააკეთოს, არ მაინტერესებს. დაო ნაჩქარევ დასკვნებს აკეთებ. მიდი და დაელაპარაკე რა მოხდა გუშინ. ზეინო, რაზე ვილაპარაკო? რა უნდა ვკითხო? ვიღაც ქალთან ერთად იყო სავახშმოდ და მერე რა უთხრა? სულელი ვარ. ყოველთვის როცა ოზანი ჩემს ადგილს მაჩვენებდა, სიღრმეებში დავძვრებოდი და ვფიქრობდი ამას რატომ აკეთებდა. რა სისულელეა? კარგი. მოკლედ ეს საკითხი სამუდამოდ დაიხურა. მორჩა. ასე სჯობს. მერე ისევ მემეტკინებოდა გული. არ ვიცი რა გითხრა მეგობარო, როგორც იტყვი. ასე ჯობს ზეინო. შენ რა ქენი მუსა ნახე? კი. წლის თავი გვაქვს და წინადადებას ველოდები უკვე. დავიღალე დანიშნულის სტატუსით. არ იდარდო მუსა ოზანს არ გავს, აუცილებლად გთხოვს ხელს. იმედია თორემ სკანდალს მოუწყობ. ხო. როგორ შეიძლება დეპრესიული ადამიანი სადმე გაგზავნა? ყოჩაღ, ელიფ, ყოჩაღ. ასე მალე გადაწყვიტე განქორწინება. ადვოკატი აგიყვანია. თითქოს შესაფერის მომენტს ელოდებოდი. ბრავო. ახლა საქმეს მალე დამთავრებ. გილოცავ. Çok iyi. Vallahi tebrik ederim. მე არა მეყვანია ადვოკატი ეკო. ეკო. ვის ველაპარაკები? ეკო შემომხედე, ეკო. ყველაფერი კარგად ერის. სისტემა ნელ-ნელა მუშაობს. ძალიან კარგი, რას გეუბნებოდი? არაფერი დასრულდება მანამ სანამ ჩვენ ამას არ ვიტყვით. ნახე, გრაფიკები უკვე მზად არის. კეთილი იყოს, მადლობა. მობრძანდით. დიდი მადლობა. Çok teşekkürler. Serverlar tekrardan aktif oldu. Şu an dosyalar Musa. მუსა. Kim bu? ეს ვინ არის? Efe abi. ეფე ძმაო, ხომ გითხარი? Hilmi Bey'in ბატონი ჰილმის ძმისშვილი? ხო, ძმაო. Esra? ესრა? ეფე? ვერ ვიჯერებ, აქ რას აკეთებ? Karıma sarılıyorum. ჩემს ცოლს ეხუტება მუსა. ხედავ ძმაო. რას აკეთებ აქ? როდის ჩამოხვედი? ბიძიამ არ გითხრა ჩემზე? ვერ ვიჯერებ. ანუ ბატონი ჰილმის ძმისშვილი ხარ? მითხრა ამერიკაში ისწავლაო, სახელიც ახსენა, მაგრამ ვერ წარმოვიდგენდი რომ შენზე ამბობდა. მოდი ჩემთან, კეთილი იყოს. წავედი მუსა. გამარჯობა. მე ოზან კორფალი ვარ. ოზან გამარჯობა, ეფე ვარ. როგორ ხარ, გამიხარდა შენი გაცნობა. მეც ერთმანეთს იცნობთ? ხო, ეფე ინგლისში გავიცანი, ერთ-ერთ პროექტზე ვმუშაობდით ერთად. მართლა? დიახ, ერთად დიდი დრო გავატარეთ. რას მეუბნები? ხო, რესტორნებში, კაფეებშიც დავდიოდით, ვსაუბრობდით. ეს რა ერთადერთია, ჩემი სულია, მე ძალიან მიყვარს. Bilirim. ხო, ვიცი. ვიცი რომ ერთადერთია და ამიტომ ეს არის ჩემი ცოლი. მართლა? გილოცავთ. მიხარია. ესრა, ოფისს არ დამათვალიერებინა? რა თქმა უნდა, წამოდი. მუსა გაყევი. რა? არ არის საჭირო მუსა. ოფისი ვიცი. Var var. მიდი მუსა, მიდი გაყევი. რომ არ დაიკარგონ. ლონდონის ქუჩებში არ დავიკარგე და კომპანიაში ნამდვილად არ დავიკარგები. მუსა, წადი.